მთელი ცხოვრება ერთგულებას ვირგებ რიგობით. არ მიფიქრია ღალატი და სხვისი შეჭვევა. მანამდე სანამ სანაპიროს გადავიდოდი, არ შემიხედავს სხვა თევზისთვის. იცით კენჭებმა, ლაპარაკობდი დადუმებული მთებთან თვალებით. ხან ფიქრებიდან გამორკვეულს გრძნობა მიჭირდა. სად არ ვიარე, ტყეში ღრეში თუ დაბნაში უსაშინლესი უშენობა ვენებს მითხრიდა. მერე ჩემს ლურჯას შემოჯდომა რომ დავუპირე, შემიკრთა გული დარდი ისევ იცვეს ნისლებმა. რად მინდა ნედავ ყოველ დილას, ჟანგბად გახვეულს რომ მეღვიძება.